ჩემი პოზიცია მაგალითად იყო სრულიად განსხვავებული სალომე მოლაპარაკებების მიმდინარეობის დროს რომ მე მქონდა პოზიცია რომ ნიკა სანამ არ განთავისუფლდება ნაციონალურმა მოძრაობამ არ უნდა მიიღოს მონაწილეობა მოლაპარაკებებში იმიტომ რომ ეს არ უნდა ყოფილიყო business as usual ხო გესმით როგორც არის ჩაულებრივი რაღაც იმიტომ რომ ამხელა პარტიის რომელსაც ყავს 600,000 მხარდამჭერი ამხელა პარტიის ლიდერი დააპატიმრეს ჩვენ ოფისში შემოგვივარდნენ ხო აი რა ვიცი აი აგვიღეს გაზით გაგუდეს და ბევრი ხელმომწერი პარტიის ასე თქვა წარმომადგენელიც იქ იყო მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხა ეს არ უნდა ყოფილიყო თუმცა ეს არ იქნა გაზიარებული მათ შორის ჩვენი პოზიცია ნუ პარტიის პოზიციას ვამბობ იყო რომ არა უნდა მივიღოთ მოლაპარაკებებში მონაწილეობა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებია რა თქმა უნდა მის კომუნიკაცია ესეც მაინტერესებს რა თქმა უნდა ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი დამოკიდებულება ჩვენიც და პასუხისგებლობას თუმცა მე მქონდა ეს პოზიცია რომელიც ნუ სამწუხაროდ უმცირესობაში მოხდა აი თქვენ ახსენეთ ბრიფებიც რომელიც მაგაკი მინაშულს თქვენთან მოქონდა არ ვიცი საომე სამადაშვილთან ანალოგიური მიმართება თუ ყოდათ პარტიის წევრებს ის როგორც დამოუკიდებელი ფიგურა ისე მოქმედებდა ნუ ხო სამწუხაროა რომ ორი სხვადასხვა მომლაპარაკებელი ანუ სხვადასხვა პოზიციის მომლაპარაკებელი ყავდა მე კიდევ ვიმეორებ პიროვნულად შესაძლებელია რომ ძალიან მნიშვნელოვანია დავაფიქსირო აქვე რომ არაფერი იმაში პრობლემატური არ არის რომ ასე ვთქვათ განსხვავებული აზრი გაქვს ხო ანუ არაფერი ამაში არ არის პრობლემატური უნდა იბრძოლო შენი აზრის დასაცავად მათ შორის თუ მოხდება უმრავლესობაში ასე ვთქვათ გავა ეს აზრი არ მოხდებოდა ჩვენ ძალიან დიდი პარტია გვაქვს ეხაც მაგალითად სხვადასხვა მოსაზრებებია ხო ძალიან ბევრს აკეთებს კი ამიტომ ეს ამაში არაფერი არ არის უბრალოდ ამან წარმოშვა ბევრი გაუგებრობა პირდაპირ გეტყვით და მე ხა გულწრფელად ხა არაფერი გასაყოფი არ მაქვს ნამდვილად არავის და მაგრამ მაგალითად პოლიტიკური საბჭო არ წყვეტდა ამას მაგრამ ნუ ამაზიანი მოგვაყენა ხო ნუ ხა ეს არ არის ასე ვთქვათ საჯაროც სადისკუსიო რომ ადამიანებიც დაბნია ხო ამან ნამდვილად ხა მე მაგალითად თელი დღე და თელი ეს თვე წერდნენ და ეხაც წერენ ანუ ძალიან ბევრ შეკითხვას ჩვენი მომხრეები პირადად ნუ ეს კიდე მივაბრებ არ მინდა ამ თემაზე ხა საჯაროც საუბარი ნამდვილად იმიტომ რომ არის რაღაცები რაც საჯარო დისკუსიაში არ უნდა გამოვიტანოთ იმიტომ რომ ეს ეხება მათ შორის შიდა ურთიერთობებს არა ნიკასთან მის კომუნიკაცია არ მომხდარა ნიკასთან იყო ასე ვთქვათ პირდაპირ კავშირზე აკო თავიდან ბოლომდე გუშინ მე ბრალდებაც მოვისმინე რომ ძალიან უხერხული ესეც აკო არესტრება ხოლმე ამ გადაცემებს და მე აკოზე მოდის ბრალდება რომ იქში და მოლაპარაკებებში არაფერი არ გაჟღერებულა მათ შორის ამინისტიაზე ნიკასთან იყო მუდმივი კომუნიკაცია და მე კიდევ ვიმეორებ აი ეს არის ძალიან რთული როდესაც პარტიის თავმჯდომარე ციხეშია და შენ კონსულტაციები პარტიის თავმჯდომარესთან სალომე უნდა გამართო ციხეში ძალიან რთულია და ძალიან ძიმეა ხო ამიტომ აი მართლა წარმოუდგენლად ძიმე ვითარება არის ჩვენი პარტიისთვის და იყო და დღემდე ხა ეს მოლაპარაკებების მიმდინარეობისას განსაკუთრებით დეპუტატები ვიცით რომ მარიან შესრულები თქვენც იყავით მე ვიყავი გუშინ მაგაზეთ გეტყვით კითხვები დაისვა და აუცილებლად მინდა ამასაც პასუხი გავცე ამიტომ სინამდვილეში ნიკა იცოდა ეს ამინისტიასთან დაკავშირებით მისი პოზიცია ცნობილია ჩვენი პოზიცია ცნობილია ჩემი საჯარო პოზიციაც ემთხვევა ეხლა მაგალითად აი ყველა იმ ადამიანის პოზიციას ვინც მოაწერა ეს ხელი ასე ვთქვა და აკრიტიკებს ამ ქართული ოცნების კანონპროექტს იმიტომ რომ რა თქმა უნდა ხიბლი ქართულ ოცნებას ყოველთვის ექნება ის რომ ასე ვთქვათ ისე მოატრიალოს ყველაფერი როგორც თავისთვის სჭირდება ხო და მე დიდი იმედი მაქვს რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ეხლა იმ უხლობრივ ასე ვთქვათ რაღაც მძიმე ფორმულირებებს რომელიც არსებობს ამაზე ყურადღებას გამახვილებენ და ამაზე იმუშავებენ ის ხელმომწერი პარტიებიც მაგალითად მე ესე წარმომიდგენია ამიტომ შესაბამისად შეთანხმების რაღაც რაკურში დემონიზაციას კი არ აკეთებდა ვინმე არამედ ჩვენ უნდა ვთქვათ რომ კონკრეტულად ქონდა მოსაზრებები და ასევე ავარი ჩვენი პოზიცია სალომე რა იყო ის იყო რომ ჩვენ მეგონი ყოველს გვავიწყდება რატომ იყო ბოიკოტი საპარლამენტო არჩევნების ბოიკოტი ფოკუსის დაკარგვაში მათ შორის ეგეც ვიგულისხმობთ რომ ამაზე რომ ბადამდელი არჩევნებს ვითხოვდით ჩვენ ბოიკოტი იყო იმიტომ რომ ასე პოლიტიკური მართვაჯულება და ტყვეებით ვაჭრობა ჯერჯერობით ვაჭრობა ქონდა ანუ ჩაულებრივად ბიძინა ივანიშვილის დღემდე ტყვეებით ვაჭრობა აქვს იმიტომ რომ ამ შეთანხმების მიუხედავად გამოაცხადა რომ ქართულმა უცდებამ რომ აი გვარამიას საქმე გრძელდება ბიძინა-ჯაფარიძე-ხაზარაძის საქმე გრძელდება და ასე შემდეგ. შესაბამისად, ნიკაც სწორედ ამიტომ დააპატიმრეს, რომ არ დაეთანხმა უსამართლო პოლიტიკური მართვაჯულების ერთ-ერთ მთავარ იარაღს, როგორიც არის პროკურატურა და სასამართლო. ამიტომ შესაბამისად, იქ, როდესაც ეხა კითხვა, როდესაც ისმის, რომ შეგვეძლო თუ არა პრინციპულად მიგვეღო უფრო მეტი მე შეთანხმებას გულისხმობ. მე განცდამახს, რომ შეგვეძლო. ზოგს აუსგანს, რომ არ შეგვეძლო, აი მაგალითად ბევრი ამბობს და მომლაპარაკებებს ამბობენ. აი რა მიმართულებით შეგეძლოთ
ხატია შენია. იცით რა, მაგალითად ჩვენმა პარტნიორებმა იცოდნენ, რომ ბევრი და რამდენიმე პარტია იქ თუნდაც სტრატეგია აღმაშენებელი თანახმა იყო ადგილობრივი თვითმართველობის მიმაზე. რაც რეალურად ეხა მე არ ვამბობ, რომ კატასტროფაა ნამდვილად, იმიტომ რომ თვლი რომ რეფერენდუმი ნამდვილად შეიძლება გაიმართოს, მაგრამ ამ სიტუაციაში, როდესაც ოპოზიცია ერთმანეთს ძალიან სერიოზულად და უპირისპირდება, ეხა ჩვენ არ დაგვავიწყოს, რომ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე 57% გვაქვს ასაღები ერთობლივად, ხო? ანუ ოპოზიციას რომ ეს 43 მინუსი გაფორმდეს და ხელისუფლებას ჩამოვართოთ ძალაუფლება ადგილობრივ მუნიციპალურ არჩევნებში და შემდეგ უკვე თვითმართველობის არჩევნები, უკვე რა ვიცი, ბადამდელი არჩევნები დაინიშნოს. შესაბამისად, მათ შორის ცვლილება იყო გარკვეულ რაღაც პოზიციებში, ამიტომ ამაზე ხა ვერ შევჯერდებით ჩვენ, ხო, ეს მხარეები. აქედან გამომდინარე დასკვნა ისიც რა არის, რომ ვეღარ გაძლებდა ბოიკოტი. ხო, აქ ამაზე ვერ შევჯერდებით, იმიტომ რომ ზოგს ეს პოზიცია აქვს, ზოგი ფიქრობს, რომ პრინციპულად სხვანაირი, ასე ვთქვათ, მიდგომის შემთხვევაში შესაძლებელი იყო, თუმცა თავარი არის ის, რომ რა გვაქვს ეხლა და რა უნდა გავაკეთოთ, ჩვენ ეგ უშინავს გვიდა, სულ ვიმეორებ ამას, რომ რაღაცნაირად გადავიდეთ უნდა ახალ ეტაპზე. და ეს ახალი ეტაპი არის ის, რომ მათ შორის ჩვენ ვიფიქროთ იმაზე, რომ ნიკა განთავისუფლდეს, როგორ შევწყვიტოთ პოლიტიკური მართვაჯულება, ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ მე გულწრფელად გეტყვით არ მჯერა, რომ აი მაგალითად პოლიტიკური მართვაჯულების მობლაგვება თუნდაც მოხდა ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის პირობებში. ეხლა არ მომხდარა, იმიტომ რომ რეალურად აქტივისტებს აკავებენ, იჭერენ ადმინისტრაციულ სამართლდარღვევათა კოდექსში ესეთი მძიმე ცვლილებები შეიტანეს და ეხლა არის იმაზე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან ძალიან მძიმე, ასე ვთქვათ, შეფასების შემდეგ არის ამაზე მსჯელობა. გარდა ამისა, ზუსტად ის, როდესაც რამოდენიმე დღის შემდეგ, როდესაც ეს შეთანხმება დაიდო, მე ბრიფინგის კი გავაკეთე, იცით თქვენ ძმები წულუკიძეების და აჭალიძეების საქმე და მე 6 ადამიანი დააპატიმრეს, ხო? ანუ გარდა ამისა, აი მაგალითად უამრავი ადამიანია უსამართლოდ რომელიც ჯარიმდება და ასე შემდეგ. უმლაძეს ამბავის, მაგალითად დღეს ვესაუბრებოდი კიდე ადვოკატებს, ადვოკატს, აი იცით თქვენ უკრაინელი მეზღვაურების ამბავი, რომლებიც არიან ციხეში. აი ყოველგვარი იმის, ასე ვთქვათ, არ ვიცი, მტკიცებულებების და ყოველგვარი, რა ვიცი, რაიმე სახის ფაქტების მაგ დასრულებას გადავალ ნიკას ამბავს მინდა რომ დაუბრუნდეთ ნიკას ამბავს. და ამის თქმა მინდოდა რომ პოლიტიკური მართვაჯულება ისე მიდის თავისი სვლით, ხო? ამიტომ ჩვენ ეხლა უნდა როგორ მოვახერხოთ ესო, ჩვენ ეხლა პირველ რიგში ნიკა უნდა განთავისუფლდეს და ეს გასაღები აქვს, აი მაგასაც ვიტყვი, ეს გასაღები აქვს პოლიტიკური გასაღები საქართველოსნებას. არავით არ თანხმობა ნიკას გირავს არ სჭირდება, არ სამართლებრივად ცალომე და არ სჭირდება არც რაიმე, ასე ვთქვათ, რაღაცა ხმამაღლა. ეხლა ის ვინც ამბობს რომ რაიმე ესო პროპაგანდა ოცნებისგან იყო. თავად ნიკამ ხო ასეთი ფორმულირებით თქვა რომ თუ ამნისტიის პროექტი იქნებოდა გაწეული. ხო, მაგაზე მინდა, მაგრამ არავითარი თანხმობა ესა რაღაც ესა სამართლებრივად განცხადებული არ სჭირდება. ნებისმიერ დროს შეუძლია პროკურატურა შევიდეს, ასე ვთქვათ, სასამართლოში აღკვეთის გაუქმებით, იმიტომ რომ აღკვეთია დამდგარი უკვე ნიკას საქმეზე და გირავა, ანუ ნებისმიერ დროს შეუძლია და მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება განთავისუფლების შესახებ, როგორც მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება ჩაკეტვის შესახებ. მალე ვნახავთ ამას. მე დიდი იმედი მაქვს, მე დიდი იმედი მაქვს, მე რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ამაზე ძალიან აქტიურად მუშაობენ და აქვთ კომუნიკაცია მათ შორის ხელისუფლებასთან. დიდი იმედი მაქვს, რომ ნიკა თავისუფლებაზე გამოვა, იმიტომ რომ ნიკა ციხეში, ეს არის ძალიან დიდი თავის ტკივილი ოცნებისთვის და მათ შორის ძალიან, ესე ვთქვათ, უსიამოვნო ფაქტი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის, რომელიც ანგრევს მთლიანად სულისკვეთებას მიშელის დოკუმენტის, ხო, აი ეს პოლიტიკური მართვაჯულების. ამიტომ დიდი იმედი მაქვს, რომ იგი თავისუფლებაზე გამოვა და ნამდვილად სჭირდება ნიკა პოლიტიკურ პროცესებს. ამნისტიაზე რა უნდა მოხდეს თქვენ, როგორ ხედავთ? ეხლა რაც შეეხება ამნისტიას, ეხლა მე რამდენადაც ვიკითხე, ასე ვთქვათ, ადამ იმ პარტიებში, ვინც ხელმომწერი პარტიები არიან, რამდენიმეს ვკითხე, გულწრფელად სხვადასხვა პასუხი მივიღე, არ ვიცი, კარგი ალბათ თქვენც უნდა კითხოთ. იმ შემთხვევაში თუ ქართული ოცნების კანონ პროექტს არ მიეცემა, არ ექნება მხარდაჭერა, მაგალითად ოპოზიციის მხრიდან და არც უნდა კონდეს, ხო, და მე ესეთ განცხადებებს ვისმენთ. ასე აპირებენ როგორც. ხო, ეს იქნება თუ არა, ასე ვთქვათ, რაიმე სახით შეთანხმების დარღვევა. მეც დავსვი ეს კითხვა და ვერ მივიღე. შეთანხმების დარღვევა, მე მაინტერესებს, ეს ნაწილმა მითხრა, რომ ეს არ იქნება, იმიტომ რომ მხოლოდ ინიცირება იყო საჭირო, ნაწილმა თქვა, რომ არა, შეთანხმება ბოლომდე უნდა დავიცვათ, ამიტომ მე ბოლომდე არ ვიცი, როგორი იქნება ამისი ფორმულირება. კარგი იქნება, ჩვენც ვიცოდეთ. არ ვიცი ხა, მე მაგალითად თავიდანვე მომწონდა, საინტერესოდ მიმაჩნდა კომისიის იდეა, რომელიც რეალურად რომელზეც შეიძლებოდა აქტიური მუშაობა, ლეოს
ინიციატივა იყო თუ გახსოვთ, მაგრამ მე არ მგონია უბრალოდ გუშინა იქ ალბათონ ფიქრი ასაც ვეუბნებოდი, არ მგონია რომ ეს კომისიის მუშაობა რაღაცნაირად ბადაში განხანძლივებს აი ამინისტიის კანონის ასე ვთქვათ მიღებას, ხო? იმიტომ რომ რაღაცნაირად ნამდვილად ისეთი ფონი შეიქმნა, რომ ამინისტიის კანონმა კიდევ უფრო დაყო საზოგადოება და კიდევ უფრო ასე ვთქვათ რაღაც პოლარიზაცია მოახდინა და მათ შორის სამწუხაროა, ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ დაზარალებულების მხრიდან არის გულის ტკივილი, ხო? და მე ხა 19-20 ივნისის ძალიან ბევრი დანაშაული მოხდა სამართალდამცველების მხრიდან და ამინისტიის კანონპროექტს ყოველთვის მოყვება ხოლმე რაღაც მსჯელობა, იგივე აი მაგალითად უკრაინაში იყო, იგივე ილუსტრაციის კანონზე და ასე შემდეგ, ყოველთვის არის ესეთი პოლიტიკური აქტი, ძალიან სენსიტიური და ძალიან ესეთი გრძნობიარე, მაგრამ ეს ეხება ჩვენს უახლოეს ისტორიას, რომელიც ნამდვილად ასე ვთქვათ, ყველამ უნდა კარგად გაიაზროს. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ის ჩანაწერი, რომელიც არის პირველ ნაწილში, რაც ეხება თანხმობას ამინისტიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არც ერთ ამინისტიასთან მიმართებაში პირის თანხმობა არ არის საჭირო, მათ შორის ხა თუნდაც 2013 წელს მიღებული ფართო მასშტაბიანი ამინისტია, ხო, და არც კანონში არ წერია და რაც შეეხება ხა 323-ე მუხლის მესამე ნაწილს, მე უბრალოდ ზუსტად მგონია, რომ პროცესუალურად სხვა მიდგომა წარმოუდგენელია თუნდაც იმ ადამიანებზე, ვინც არასწორი ბრძანება გასცა და იძალა და ადამიანებზე. რაც შეეხება ადმინისტრაციულ კანონპროექტს, ხა ჩემი პოზიცია როგორია პრეზიდენტის ვეტოსთან დაკავშირებით, პირველი უნდა თქვა, რომ თუ დაადებს ვეტოს, არის კარგი. იმიტომ რომ ეს არის ცალსახად კანონი, რომელიც შეიძლება გადაიქცეს ნამდვილად დრაკონულ კანონად და მეორე, მე ვფიქრობ, რომ ეს არის საერთაშორისო ასე ვთქვათ თანამეგობრობის ნამდვილად სერიოზული გამოხმაურება. ამიტომ გამოხმაურების შემდეგ რაღაც ესეთი მოძრაობა. ამიტომ ნახოთ, ხა მე ნამდვილად შორს ვარ იმაზრისგან, რომ ქალბატონი სალომეზურაბიშვილი არის დამოუკიდებელი ფიგურა, მაგრამ თუ რაღაცნაირად ყურს იღებენ, ყურად მიიღებენ, ასე ვთქვათ, რაღაც ხედველობაში, რომ ეს კანონპროექტი და კანონი ეწინააღმდეგება საერთაშორისო სტანდარტებს, იქნება ძალიან კარგი. დიდი მადლობა, ხატია, დეკანოიძეს, სტუმრობისთვის და ერთ-ერთ ინტერვიუსთვის.